სვანეთის სრულყოფილი სილამაზე რომ იხილო, მოგზაურობა ქვემო სვანეთიდან უნდა დაიწყო. ტყის მრავალფეროვან მასივს შორის მდებარე, ყველა ავტომობილისთვის ადაპტირებული ლენტეხი-უშკულის ახალი გზის ეს 80 კილომეტრამდე მონაკვეთი არა მხოლოდ უსაფრთხო მგზავრობას, არამედ ბუნების ხედების განსხვავებული სილამაზის ხილვასაც გვპირდება. სწორედ აქ აღმოაჩენ მდინარე ცხენისწყლის შენაკადებს, ინინდარისა და მანსკურის ჩანჩქერის კასკადებს, ხოლო ზემო სვანეთში შემოსვლისას მოულოდნელად თვალწინ გადაგეშლება მყინვარი შხარას მომნუსხველი სილამაზე. თითქოს ხელის ერთ გაწვდენაზეა, თითქოს სწორედ აქ, ევროპის ყველაზე მაღალ ადგილას მდებარე დასახლებული სოფლის, უშკულის სილამაზესთან უნდა ყოფილიყო შერწყმული, რომ ნახველს ზღაპრულ პეიზაჟებად დახატული დაუვიწყარ შთაბეჭდილებად დარჩენოდა სამუდამოდ მეხსიერებაში. ამოდი სვანეთში, ერთად აღმოაჩინე ქვემო და ზემო სვანეთის უცნობი სილამაზე.